ხელისუფლების განცხადებები, წარმომადგენლების განცხადებები გორის ტრაგედიასთან დაკავშირებით, აი სისასტიკესთან დაკავშირებით, თვალში მაინც, ყურში მაინც მოხვდა წულუკიანის განცხადება, საყვედური უნდა უთხრათ იმ ბიჭებს, რომ რატო გვარცხვენენო. და სხვებიც და სხვებიც ახლა უკვე მასირებულად და შეესიენ უკვე და პოლიციელი გმირია, გმირი არა, ჩემი ფეხები არიან, სადისტები არიან, სად შეკრიბეთ ამდენი დედააფეთქებული პოლიციელი, მე თქვენი დედა ვატირე, სანტლით ეძებეთ. ამდენი დედააფეთქებული პოლიციელი, სად რა გმირი, რის გმირი, გამაცადინებული არიან ადამიანების დაჩაგვრაზე და უბედურობაზე. აი მოძებნედ ადამიანები, ვინც ვერაფერს ვერ მიაღწევდა და აი თავის პატარა კაცობა, აი პატარა კაცია და ძალაუფლება რომ ჩოუგდეთ ხელში, ახლა ამ ძალაუფლებით ტკბება და სხვას ანახებს რომ მაგარია, ისე ჩემი ფეხები არიან და მე ვთვლი რომ თუ გინდა არ მივიღოთ უფრო სასტიკი სიტუაცია ქვეყანაში, აუცილებლად უნდა ვიბრძოლოთ და აუცილებლად უნდა მივაღწიოთ იმას, რომ დაისაჯოს სულ ყველა, აბსოლუტურად ექვსი კი არა, რამდენიც იყო იქანა თავის უფროსიანად, თავის ყველაფრიანად და აქციები ალბათ ყველა ქალაქში უნდა გაიმართოს სამართლობებთან. ალბათ ყველა ქალაქში, ქუთაისში იქნება, ეგ თუ რა, ქუთაისში უკეთესი პოლიციელები გვყავს თუ რა, ეს ჩვენი საქმე. მადლობთ ყურადღებისთვის.